ეს წარწერა ქალაქ სუჯას ყინულის სასახლეზე მას შემდეგ გაჩნდა, რაც უკრაინის შეიარაღებული ძალების სამხედროებმა ქალაქი პუტინის ჯარისკაცებისგან გაათავისუფლეს. ამ ჟესტით კი პატივი მიაგეს ქართულ პოლკოვნიკს, რუსეთ-საქართველოსა და რუსეთ-უკრაინის ომის მონაწილეს, აზოვსტალის გმირს ბახვა ჩიქობავას, რომელიც 2022 წლის მარტში მარიუპოლში ოკუპანტებთან ბრძოლისას დაიღუპა. ეს არ არის ერთადერთი წარწერა, რომელიც კურსკის ოლქის ამ ქალაქის შესასვლელშია. უკრაინის შეიარაღებული ძალების ქართულმა ჯარისკაცებმა პუტინს მისსავე ტერიტორიაზე კიდევ ერთი გზავნილი დაუტოვეს. ეს თქვენ საქართველოსთვის 08-08-2008. ამ ფოტოზე ქართველი ვიცეპოლკოვნიკი, აზოვის პოლკის ერთ-ერთი დამფუძნებელი და აზოვსტალის გმირი გიორგი ქუფარაშვილი ჩანს. სხვა ქართველ მებრძოლებთან ერთად ოკუპანტების წინააღმდეგ ახლა ისიც რუსეთის ტერიტორიაზე, კურსკის ოლქში იბრძვის. გიორგი ქუფარაშვილმა გვითხრა, რომ სუჯაში დატოვებულ წარწერას თავისი ისტორია აქვს, რომელიც 2008 წელს საქართველოში შემოჭრილი რუსებისთვის გაცემული პასუხია. 2008 წლის რუსეთის აგრესიის დროს, როცა შემოიჭრა საქართველოში, ერთ-ერთ ღობეზე დაწერეს წარწერა რუსებმა, რა ძალიან ცუდად დაგვამახსოვრდა ქართველებს, საწყენი იყო ჩვენთვის, მაგრამ ქართველებს საიმედოდ საბედნიეროდ ძალიან კარგი მახსოვრებულა. მაშინ რუსებმა დატოვეს ესეთი წარწერა: ამხანაგო ქართველებო, ისწავლეთ სამხედრო საქმე, ისწავლეთ ომი, ჩამოვალთ და შეგამოწმოთ. ისე მოხდა, რომ მივყევით მათ ესე ვთქვათ წარწერას, კარგად ვისწავლეთ, მოვემზადეთ და ჩვენ თვითონ ჩამოვედით რუსეთში. ასე რომ თუ საჭირო იქნება გამოსვლის ჩასაბარებლად, კიდე ერთხელ ჩამოვალ ჩვენ და სხვა ქართველებიც. აქ საკმო ეხა ვიყოფებით რუსეთის ტერიტორიაზე, კურსკის ოლქში, ეს ყველამ კარგად და ისევე მინდა ჩემ ვეტერანებს უთხრა, რომ იგივე პასუხს დაუტოვებ ჩვენ მათ ასევე სამახსოვრით. ასეთივე შინაარსის ვიდეო მიმართვა ვიცეპოლკოვნიკმა საგანგებოდ რუსულადაც გამოაქვეყნა. Мы поэтому совету пошли, научились хорошо и вместе с украинцами приехали сдавать экзамен на вашей территории. Если нужно будет, ещё раз приедем и пересдадим. კურსკის ოლქის ქალაქ სუჯას უკრაინის შეიარაღებული ძალები ამ დროისთვის სრულად აკონტროლებენ. პუტინის პროპაგანდისტების მტკიცება, რომ რუსი სამხედროები ქალაქზე ნაწილობრივ კონტროლს ინარჩუნებენ, ოფიციალური ცნობებით არ დასტურდება. მეტიც, ოკუპანტებისგან გათავისუფლებულ სუჯაში დღეს უკრაინელი ჟურნალისტები იმყოფებოდნენ. ტესეენის კორესპონდენტმა თავად გადაიღო, როგორ ჩამოხსნეს უკრაინელმა ჯარისკაცებმა ერთ-ერთ ადმინისტრაციულ შენობაზე რუსეთის დროშა. Мы находимся в Суджи самый в той историчный момент, коли Слава Україні! Героям слава! Коли російський триколор паде на землю. უკრაინელმა ჟურნალისტებმა ასევე ნახეს, როგორ მიატოვეს პუტინის შინოვნიკებმა საკუთარი მოქალაქეები ბედისანაბარა, საკვებისა და წყლის გარეშე. ადგილობრივები რუსულ ბომბებს ახლა სარდაფებში ემალებიან. ჰუმანიტარული დახმარება კი მათთან უკრაინელ სამხედროებს მიაქვთ. მადლობა ბიჭებო, თქვენ მაინც რომ გახსოვართ და არ მიგვატოვეთ. ისინი ყველანი წავიდნენ, უბრალოდ ადგნენ და წავიდნენ. არანაირი ევაკუაცია არ გამოუცხადებიათ. ახლა არაინტერესებთ, რამდენი ადამიანი დაგხვდოვეს საკვებისა და წყლის გარეშე. რუსების გაქცევის შემდეგ უკრაინელი სამხედროები სუჯაში ყველა ადმინისტრაციულ შენობას აკონტროლებენ, მათ შორის გაზპრომის ოფისსაც. ქალაქ სუჯას და მისი შემოგარენის გარდა უკრაინელი სამხედროები კიდევ ათეულობით დასახლებულ პუნქტში შევიდნენ. დღეს სოციალურ ქსელებსა და ტელეგრამ არხებზე არაერთი ფოტო ვიდეო გავრცელდა, სადაც უკრაინელი ჯარისკაცები სხვადასხვა შენობის და აბრის წინ პოზირებენ. ჩვენ ფრონტზე ვარ, ჩვენ საქმეს პატიოსნად და გულით ვაკეთებთ, მონებს სამოთხეში არ უშვებენ. გენერალ სირსკის ინფორმაციით, უკრაინული დანაყოფები კურსკის ოლქში 74 დასახლებულ პუნქტს აკონტროლებენ, ეს კი რამდენიმე ასეული კვადრატული კილომეტრია. ბოლო ცნობები შეიარაღებული ძალების მთავარსარდალმა პრეზიდენტ ზელენსკის მიაწოდა. უკრაინის შეიარაღებული ძალები აგრძელებენ შეტევით ოპერაციას კურსკის ოლქში. ამ დროის მონაცემებით წინსვლა გვაქვს კიდევ 1-დან 3 კილომეტრამდე სხვადასხვა მიმართულებით. ჩვენს კონტროლქვეშაა 74 დასახლებული პუნქტი. აქტიური ბრძოლები გრძელდება ფრონტის ყველა ტერიტორიაზე. უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა გადაეცით ჩემგან ჩვენ სამხედროებს ასეთი თავდადებული ბრძოლისთვის. ასევე მადლობა ჩვენი ტყვეთა ფონდის შევსებისთვის. ეს არის მნიშვნელოვანი, რომ გავცვალოთ ჩვენ სამხედროებში.
გასაცვლელი კი უკრაინელებს უკვე ბევრი ყავთ. Სოციალურ ქსელში არაერთი ვიდეო გავრცელდა, სადაც დატყვეებული რუსი ჯარისკაცები ჩანან. ასაკის მიხედვით თუ ვიმსჯელებთ, ყველა ახალწოულია. ის სამხედროები, რომლებმაც იარაღის ხმარება ახლა ხანს ისწავლეს. ასეთი გამოუცდელი ჯარისკაცები ყავს პუტინს საკუთარი ქვეყნის საზღვრების სადარაჯოზე. Украинელების კონჩეტევას კურსკის ოლქზე საერთაშორისო პარტნიორების სრული მხარდაჭერა აქვს. ომის რუსეთის ტერიტორიაზე გადატანის შესახებ დღეს მცირე კომენტარი შეერთებული შტატების პრეზიდენტმა გააკეთა. მე რეგულარულად ვეცნობი სიტუაციას და მინდა ვთქვა, რომ შექმნილი ვითარება პუტინს სერიოზული დილემის წინაშე აყენებს. ჩვენ პირდაპირ მუდმივ კონტაქტში ვართ უკრაინელებთან. ეს არის ყველაფერი, რის თქმაც ახლა შემეძლია. Украинელების კონტრშეტევა რუსეთის ტერიტორიაზე გრძელდება. სამხედროები კურსკის ოლქში წინ მიწევენ. ავიაცია და დრონები კი რუსეთის სხვადასხვა ტერიტორიაზე მუშაობს. რუსული სააგენტოების ინფორმაციით, გასულღამეს სამხედრო ბაზებზე ყველაზე მასშტაბური და წარმატებული შეტევა განხორციელდა.